მშვიდობისა. Დღეს ორშაბათია და ტრადიციულად რუსთავი ორის ეთერში თქვენ უყურებთ გადაცემა სპორტTime, რომელსაც წარმოგიდგენ თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტი. მიმდინარე სეზონში სპორტTime უკანასკნელად გადის ეთერში და ჩვენ დღევანდელი გადაცემის შემდეგ სექტემბრამდე დაგემშვიდობებით. სექტემბრის დასაწყისიდან ჩვენ კვლავ ერთად ვიქნებით. რაც შეეხება დღევანდელ გადაცემას, ძალიან საინტერესო თემები გვაქვს შერჩეული. პირველ ნაწილში ვისაუბრებთ ქართული ჭადრაკის შესახებ და გადაცემის მეორე ნაწილში ფეხბურთის შესახებ. საჩხერის ჩიხურამ ბევრისთვის მოულოდნელად შეუძლებელი შეძლო და თურქეთის ერთ-ერთი საუკეთესო კლუბი ბურსასპორი დაამარცხა. სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად. რაც შეეხება ჩვენი გადაცემის პირველ ნაწილს, ქართულ ჭადრაკს წარმატებები ტრადიციულად არაკლია. ბათუმელმა დიდოსტატმა, როგორც ვთქვით, სალომე მელიამ მოჭადრაკე ქალთა ევროპის ჩემპიონატზე ვერცხლის მედალი მოიპოვა. წელს ბრინჯაოს მედალს დაეუფლა. ევროპის ჩემპიონატის პირველ 14 პოზიციაზე გასული მოჭადრაკე ქალთა შორის მსოფლიო თასის გათამაშებაში მონაწილეობის უფლებას იღებდა. მელია, ზაგნიძე, ბაციაშვილი, ჯავახიშვილი და ხურციძე მოხვდნენ რჩეულთა შორის. ასევე საქართველოს ბანკის სათაო ოფისში ევროპის საჭადრაკო კავშირის პრეზიდენტობის კანდიდატმა ბატონმა ზურაბ აზმაიფარაშვილმა და საქართველოს ბანკის გენერალურ დირექტორის მოადგილემ არჩილ გაჩეჩილაძემ გააფორმეს ურთიერთთანამშრომლობის შესახებ მემორანდუმი, რაც ასევე ძალიან სასიამოვნო და მისასალმებელია. და ვიდრე ჩვენ სტუმრებს წარგიდგენ და დავიწყებთ საუბარს უშუალოდ ამ თემებზე, ნახოთ ჩვენს მიერ მზადებული პატარა რეპორტაჟი და შემდეგ დავიწყოთ საუბარი. ნორვეგიის უკიდურეს ჩრდილოეთში მდებარე პატარა ქალაქი ტრომსოს საჭადრაკო მსოფლიოს ყურადღების ეპიცენტრად პირველ 14 აგვისტომდე იქცევა. სწორედ ეს ქალაქი უმასპინძლებს 41 საჭადრაკო ოლიმპიადას. სავარაუდოდ ტრომსო ვაჟ მოჭადრაკეთა რეიტინგ ლიდერის მაგნუს ლარსენის საპატივცემულოდ შეირჩა. ლარსენი ტრომსოს მეზობლად მდებარე კიდე უფრო მცირე ქალაქიდან ტონსბერგიდანაა. ლარსენს მისი 23 წლის მიუხედავად უკვე შეარქვეს ჭადრაკის მოცარტი. ოლიმპიადაზე ვაჟთა ტურნირიც გამორჩეული იქნება. სპეციალისტების მოსაზრებით მინიმუმ 5 ნაკრები ჩემპიონობის თანაბარ შანსებს ფლობს. საქართველოს კი ოლიმპიადაზე მეჩუმეტე ნომრათაა განთესილი და ნაკრების მთავარი მწვრთნელი რეალობას არივიწყებს. არის კატეგორია გუნდების, ძალიან ძლიერი გუნდები. ამ გუნდებში შედის რუსეთი, სომხეთი, აზერბაიჯანი, უკრაინა და კიდე რამდენიმე გუნდი. ამის მერე მოდის ძლიერი გუნდები, რომელიც ევროპული, ჩინეთი, ინდოეთი, დაახლოებით 30 გუნდი. ამიტომ კონკურენცია ძალიან მაღალია. თვითონ ჩვენი სასტარტო პოზიცია, მე განმეორდები და ვიტყვი, რომ რეიტინგის მიხედვით იზომება ყველაფერი და ვართ 17-18 ადგილზე. ეს ძალის მაჩვენებელიც არის. ამიტომ აქედან გამომდინარე 10-ული კარგი შედეგი იქნება. ქართულ ვაჟ მოჭადრაკეთა ნაკრებმა ორი შეკრება გაიარა. გუნდის ლიდერებმა კი სხვადასხვა საერთაშორისო ტურნირებზე წარმატებულად იასპარეზეს. ბოლო წარმატება ბაადურ ჯობავას ჰქონდა, რომელმაც იტალიაში მეორე ადგილი დაიკავა. გუნდი ოლიმპიადისთვის სრულმზატყოფნაშია. საბრძოლო განწყობაა გუნდში. მეც პირადად და სხვა წევრების შევეცდებით, რომ საუკეთესო შედეგი ვაჩვენებთ. დანარჩენი ახლა როგორ წავა შევეცდებით, ჩვენი მაქსიმუმი დავდოთ. წინა ევროპის ჩემპიონატზე ცოტა ფარტი დაგვაკლდა, შეიძლება და საპრიზო ადგილზე გავსულიყავით და შევეცდებით, რომ გამოვასწოროთ და ეხა საუკეთესო შედეგი ვაჩვენოთ. რა თქმა უნდა, შესაძლებელი არის, რომ საპრიზო ადგილებისთვის ვიბრძოლოთ. ცოტა გამართლება იქნება საჭირო. ნაკრებს წელს პირველად უკაპიტნებს ლუკა პაიჭაძე. ახალგაზრდა მოჭადრაკესთვის ეს საკმაოდ დიდი გამოწვევაა. კაპიტანი პირველად ვარ, ამიტომ ჯერ არ მქონია მაგის გამოცდილება, მაგრამ ნახოთ რა. იცი და სიტყვი. ჯერჯერ კი რაღაცა მაქვს ისე. მაგრამ ჯერჯერობით არ ვიცი რა. მოტივატორი ნამდვილად მოვიღო რა. კაპიტნის მოვალეობა ეგარი რა თქმა უნდა. ვაჟებისგან განსხვავებულ მდგომარეობაშია ქალთა ნაკრები, რომელიც რეიტინგებშიც ლიდერთა შორისაა და მესამე პოზიციას იკავებს. ქალ მოჭადრაკეთა ინდივიდუალურ რეიტინგში კი 10-ულში მეშვიდე პოზიციაზეა ნანა ზაგნიძე. სალომე მელიაკი ზედიზედ მეორე ევროპის ჩემპიონატიდან მედლით ბრუნდება. ამჯერად მის ანგარიშზე ბრინჯაოს მედალია. ზედიზედ ორი წელი მედლის მოპოვება სპორტსმენისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, სტაბილურობა შეინარჩუნოს და ვფიქრობ, რომ თითოეული გუნდის წევრის წარმატება გუნდს კიდევ უფრო გააძლიერებს და ეს კი წინაპირობა იქნება ოლიმპიადაზე კარგად ვითამაშოთ და მედლის დაბრუნდეთ.
ნებისმიერ ტურნირზე საქართველოს ქალმოჭადრაკეთა ნაკრები ფავორიტთა შორის მოიაზრება. გამონაკლის არც მომავალი ოლიმპიური თამაშები წარმოადგენს. ზემების პრეეტაპს ფიზიკურ ფსიქოლოგიურ მზადებას ასრულებს. ევროპის პირველობის მერე, რაც მოახერხეთ, აი მოკლევადიანი 6-დღიანი შეკრება სულ, თან თუ გავისვალისინებთ, რომ პრინციპში ახლა ამინდიც ასე თუ ხელს არ გვიწყობს და საკმაოდ ესეთი სიცხეებით გას გადავწყვიტეთ, უფრო ესეთი მსუბუქი ხასიათის ისა ჩაგვეტარებინა ზღორები, სადაც უფრო მეტი ყურადღება ესეთი ფიზიკურ ფსიქოლოგიურ მომზადებას შეხებოდა, იმიტომ რომ იქ უშუალოდ ტურნირის მანძილზე ხო ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. ტურნირთან ერთად ასევე გავდივართ საჭადრაკო დებიუტებს ამზადებთ ძირითადად და ყველანაირად იმედი გვაქვს, რომ მაღალ შედეგს მივაღწევთ. განწყობა ძალიან კარგია, ენერგია, მომზადებულები ვთვლით, რომ კარგად ვართ მომზადებულები და ნახოთ, იმედია, რომ კარგად დასრულდება ყველაფერი. კიდევ ერთი და არანაკლებ მნიშვნელოვანი გარემოება, რომლის გამოც ჩვენი ყურადღება ტრომსოსკენ იქნება მიპყრობილი, ევროპის საჭადრაკო ასოციაციის პრეზიდენტობის არჩევნებია, რომელშიც კენჩ ზურაბ აზმაიფარაშვილი ციყრის და საყოველთაო მოსაზრებით გამარჯვების რეალური კანდიდატიცა. ვისთვის განათდება ტრომსოსცა ჩრდილოური ნათებით ცნობილი 14 აგვისტოს ოლიმპიადისა და არჩევნების დასრულების შემდეგ გახდება. განათდება ტრომსოსა ესეთი ლირიული დასასრული ქონდა ჩვენს რეპორტაჟს. წარმოგიდგენთ ჩვენი განაცემის სტუმრებს: ევროპის საჭადრაკო კავშირის პრეზიდენტობის კანდიდატი ბატონი ზურაბ აზმაიფარაშვილი, საქართველოს ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი გიორგაძე. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისათვის. ხელსარიელების არ ახართ, როგორც ხედავთ, ნუ ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ. რა თქმა უნდა, ტრომსო არის ხა ჩვენი ყურადღების ცენტრში. დაახლოებით მიმოხილვა იყო ჩვენს რეპორტაჟში. როგორია შემადგენლობები? ავიც რომ შევაფასოთ, ბატონო გია. Ну, Тромсоში ძალიან ბევრი ბრძოლა გველის წინ. ეს არის პირველი რიგში სპორტული მხარე, ჩვენი ვაჟთა და ქალთა ნაკრებები იბრძოლებენ, ну, ქალთა ნაკრებს, რა თქმა უნდა, ტრადიციულად მედლებისთვის განვაწყობთ. მიუხედავად იმისა, რომ წელს ძალიან ძლიერი გუნდები არის, ყველა უძლიერესი მათ რუსეთი, ჩინეთი და უკრაინის თლიანი შემადგენლობით თამაშობენ. მათ შეძლეს ბოლო მომენტში რუსეთის ნაკრებზე იყო პრობლემა, მაგრამ ბოლო მომენტში შეძლეს და ლაგნოცკი დაიმატეს უკრაინიდან, ასე რომ უძლიერესი ნაკრებები არიან. ჩვენები რეიტინგით არიან მეოთხე გუნდი, მაგრამ რეიტინგი პრინციპში არის პირობითი, იცით? მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი გადაწყდება ბრძოლის დროს, დაფაზე და ყველაფერი გადაწყდება თუ ვინ რომელი გუნდი უფრო მეტს დადებს ბრძოლის ველზე. ვაჟების ნაკრებს რა შეეხება, ვაჟების ნაკრები, ნუ აქ თავანოცნებმა ახსენა მათი მდგომარეობა როგორ არის, ისინი განწყობილნი არიან საბრძოლველად. შაშენ ევროპის ჩემპიონატზე ძალიან ახლოს იყვნენ დიდ სურპრიზთან, ხუთეულში ხვდებოდნენ. მე ვფიქრობ, რომ ისინი თუ ათეულში მოხვდებიან, ეს იქნება ძალიან წარმატებული შედეგი. ბატონო ზურა, თქვენ როგორ შეაფასებთ? და მე უკვე გადავიდეთ იმ საკითხზე, რომელიც ძალიან გვაინტერესებს ხოლმე, ყოველთვის როცა თქვენ ხართ სტუმრებთან არჩევნებზე. მე საფრთხეს ამაში ყველაფერში ბატონ გიას ვეთანხმები, როგორ შეიძლება, რომ ახლა რეიტინგით გაზომო, მეოთხე ნომერია, მესამე ნომერია. ეს არის მართლა ძალიან პირობითი და ყველა თამაში ისევე როგორც ფეხბურთში რა იყო, რეიტინგები არ წყვიტავს რომელი გახდება ჩემპიონი, ხო, ჩემპიონობას და სამეულის ამბავს წყვიტავს კონკრეტულად ის მოცემულ მომენტში, როგორ ფორმაში იქნება ესა თუ ის გუნდი. მე ვთვლი, რომ თავი რაც გააკეთა ფედერაციამ, ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ საქართველოს ორივე ნაკრები, ვაჟთა და ქალთა ნაკრები მაქსიმალურად მომზადებული ყოფილიყო ამ ოლიმპიადისთვის. დანარჩენი უკვე ჩვენ მოჭადრაკეებზეა დამოკიდებული და რა სიტყვას იტყვიან და იმედი მაქვს, რომ ის იმედები, რომელიც ასე თქვა ფედერაციას აქვს, რომელიც თავიან თვითონაც გააჩნიათ ამ მოჭადრაკეებს, მაქსიმალურად იქნება გამოყენებული. ქალებში მართლა მოხდა ესეთი რაღაცა, რაზეც გიამ უკვე ისაუბრა. ლაგნომ გააძლიერა რუსეთის ნაკრები, იმიტომ რომ ის გადავიდა სულ ბოლო მომენტში უკრაინიდან რუსეთის გუნდში, ხოლო რაც შეეხება უკრაინას, არაფერი არ დაუკარგავს, იმიტომ რომ სლოვენიიდან გადმოვიდა მუზიჩუკი და ახლა სლოვენია არავის არაფერში არ ჭირდებოდა, არ არის ესეთ ნაკრები, რომელიც კონკურენციას გაგიწევს და პრაქტიკულად საქართველოს ნაკრების გარდა ყველა ნაკრები გაძლიერდა. მაგრამ ამან არ უნდა შეუქმნას ის ამინდი, რომ თითქოს რაღაც შეუძლებელი იქნება. მე მაინც მიმაჩნია, რომ სამეული ეს არის რეალური და უნდა დაიკავონ. რაც ეხება ბიჭებს, ბიჭები მე მაინც ვთვლი, რომ
ის რომ მე 17-ია თუ დღევანდელი მონაცემებით რამდენადაც ვიცით არის მე-20 ნომერი, უკვე საბოლოო გუნდები დაფიქსირდა ყველა. მე-20 ნომრობაც ეს არაფერს არ წყვიტავს, ჩვენ კარგად ვიცით ოლიმპიადის დიდი გამოცდილება გვაქვს და 92 წელს როცა პირველი ოლიმპიადა ვითამაშეთ უზბეკეთის ყველაზე უცნობმა ნაკრებმა დაიკავა მეორე ადგილი. მთავარი არის ის როგორ გაივლი იმ 11 ტურს, რომელიც არის იქ მოცემულობაში და ბიჭებს უსურვებ რომ ესე კარგად გაიარონ, ეს როგორ ყველა დანარჩენ. თუმცა რაღაც კანონზომები ჭადრაკში არის ხოლმე, ხო? ისგანაც ველით ის ქვეყნები ლიდერობენ ხოლმე წლების განმავლობაში, ალბათ ესეც არის. კი ბატონო, ძალიან ბევრი შრომაა რომ დაეწიო თქვათ. ძალიან ბევრჯერ, მაგალითად პირველმა ნომერმა რუსეთის ნაკრებმა ძალიან ბევრჯერ ვერ დაიკავა პირველი ადგილი და 3-ით ვერ შევიდა. რა მოხდა? ხდება ეგეთი რაღაცა. ხო, ეს გვინდა ეხლა ვაშტაშო. კანონზომიერებაც იყოს ხოთაშო. აი ბატონო, ეს რო ახსენეთ უზიჩუკის გადასვლაში, ეს ტრანსფერები როგორ ხდება ზოგადად ჭადრაკში? არის თუ არა შეზღუდვები, როგორც არის თქვა სპორტის ხალხახეობაში, იქ სად გითამაშია, როგორ ანაირად, აი ესენი თუ არის? სწორედ ამ შე ეს ადრე საერთოდ არ არსებობდა, მე ფიდემ შემოიღო ასეთ შეზღუდვა, მაგრამ ძირითადად ეს ფინანსურ ნაწილში არის, მხოლოდ და მხოლოდ რომ თუ კი დაუშვათ ერთი სპორტსმენი გადადის მეორე ფედერაციაში, მას არ შეუძლია რომ ორი წელი ამ ფედერაციამ გამოიყენოს ეს სპორტსმენი, მაგრამ თუ გარკვეულ თანხას ის კონკურსირებას გაუკეთებს ეროვნულ ფედერაციას ერთი მხრივ, საიდანაც წავიდა და მეორე მხრივ ფიდეს, მაშინ ეს შესაძლებელია. მე ვთვლი რომ ეს უნდა გადაიხედოს, ალბათ უნდა შეიცვალოს, უფრო ლოგიკური იქნება რომ ფიდემ კი არ ჩამოაყალიბოს ტრანსფერის ის, არამედ ფედერაციას რაც უღირს ესადო ის სპორტსმენი. იმათ შორის მოლაპარაკებამ გადაწყვიტა. რაღაც რეგულაციები ასეთი როგორც ესე რო არ არსებობდეს თქვათ. რეგულაციები უფრო დემოკრატიული, მაგრამ უფრო დემოკრატიული უნდა გახდეს. გამარჯვების შემთხვევაში ხო არაპირებ მაგ სიახლეს დაერგოს. Ну მე შემიძლია წინადადება შევიტანო, მე ნამდვილად ვერ დავგე და ინიციატივით შეესვას კიბე. რამე თუ ხოლმე ხოლმე ჩვენ ევროპას წარმოადგენ და არ შეიძლება ევროპამ ცალკე გამოყოფილი დავშოთ წესები დიდი. გათხოვს რა, მოკლედ ჩვენ ავიცი ხა გულშემატკივარი ყველაფერი ამას აღიქოს როგორც წინა საარჩევნო კამპანიას თქვენსას ყველაფერი ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, ყველა დეტალი გაფრთხილი გეკრება და ასე შემდეგ. რავის თუ შეგიძლიათ გითხრათ როგორ მიმდინარეობს ეს თქვენი წინასაარჩევნო მარათონი, ასევე ბატონ აიძე პრიმათა შეხვედრაზეც თუ გამოხვილეთ ყურადღებას რომელიც შედგა. კი ბატონო, ну კამპანია პრაქტიკულად ჩავთვალოთ რომ ასე თქვი სამგზავრო ნაწილი დამთავრებულია, საკმაოდ ბევრი ქვეყანა მოიარე და ახლობით 30 ქვეყანაში ვიყავი რომ არ ჩამოთვალო. ყველგან ჩავატარეთ ჩვენი გარკვეული მუშაობა, გავაცანი ჩემი პროგრამები, გავაცანი ის ხედვა რომელიც ჩვენ გვაქვს, სხვათაშორის ეს ხედვა კიდევ უფრო გაუმჯობესდება ამ დღეებში, ვინაიდან მაინც ბოლო დღეები არის და უშუალოდ ტრომსოში პრესკონფერენციასაც ჩავატარებთ, რასაც ჩვენ მიუძღვნით ზუსტად იმ ნაწილს, რომ რატო ვართ უკეთესი და უშუალოდ ძველ წინა ასე ვთქვათ ხელმძღვანელობაზე. ამას წინათ კარგი ეგრეთ ვიტყვიან, კარგი სატოპკი აგვიგდო ჩვენმა დღევანდელ დღევანდელმა ხაზინადარმა, რომელმაც თქვა, რომ პრეზიდენტის ხელფასში, ევროპის საჭადრაკო პრეზიდენტის ხელფასში, ესო სპეკულაციის თემა არისო, რაც დაუშვათ საქართველოს ფედერაციამ და აზმაიფარაშვილმა დაგეგმესო და სინამდვილეში პრეზიდენტი იმდენ შრომობსო, რომ ეს ხელფასი არ არის მისთვის საკმარისი. არა და ჩვენი წინადადება იყო, რომ ხელფასი პრეზიდენტს არ ქონდეს და ქონდეს კომისიას ის შემოსავალი, დაუშვათ ელემენტარული, რომ მან შეძლოს თავის მუშაობის გაშლა საჭადრაკის სკოლებში. ეს არის ერთადერთი, მე ვიტყვი, მთავარი მიმართულება, რომელიც შეიძლება ჩვენ რაღაცას მივახციოთ და რაღაც გარღვევა იმას ვქნათ და ხო და არ არისო საკმარისიო და ეს სხვათაშორის გამოყენებული იქნება და ყოველთ უკვე გამოდის, აი დღეს გამოდის ჩვენი პრესრილიზიც იქნება ამის შესახებ, იმიტომ რომ ჩვენ რას ვაპირებთ და როგორ ვაპირებთ, ფიქრობთ რომ ევროპის ანუ შეცდომა დაუშვა სტრატეგიული? მე ფიქრობ რომ ეს არის სერიოზული, უბრალოდ მას უნდა გაემართლებინა თუ რატო არის თქვა თავის დროზე უარი ამ ხელფასზე, იმიტომ რომ როდესაც ბიუჯეტი გაქვს შენ თლიანად წლიური ბიუჯეტი 180-190000 ევრო და ძალიან პატარა ბიუჯეტი, იქიდან 56000 თუ იხარჯება პრეზიდენტზე, გასაგებია რომ ეს ორგანიზაცია თლად კარგად ვერ იმუშავებს და არავითარი მარკეტინგული სტრატეგია არ ექნება და არავითარი ჭადრაკის სკოლებში ხო ლაპარაკი არ არის ზედმეტი ამაზე და ჩვენ გვაქვს ეს მიმართულება. ნახოთ ახლა ეს მიმართულებას არჩევს უმრავლესობა დელეგატების, თუ მათ აინტერესებს ჩემი აზრით ჭადრაკის განვითარება და უფრო სხვა ეტაპზე გადაყვანა და რაღაცა ისეთი სიკეთის დანერგვა, რაც მე მოიტანს და უშოთ ბუმერანგივით და უშოთ რაღაცა ეფექტს, არა მაშინ ფიქრობ რო ჩვენ აგურჩევენ თუ არა და დაახლოებით სურათი ეხა გესოდინებათ ბატონო, რომ თქვენ საფუძველი გვაქვს? რა თქმა უნდა, მე კონკრეტულად იმას არ მოგვაქვს ხოლმე, ხედავთ ახალი. მე ყოველდღიურად უნდა მოვიხადო ბოდიში ბევრი რაღაც და ახლა გასაგებია რომ თანამდებრივად ვასრულებ ბატონ ლევანის მოდგილებას, მაგრამ ყველა ანგარიშს მიწევს, იმიტომ რომ დაკავებული ვარ ამ ძირითადი ასე ვთქვათ საქმიანობით და ნუ ეს ძამშოვანი თემა ეხა და გასაგებია რომ დიდი იმედი მაქვს რომ 11 ასე ვთქვათ აგვისტოს
ჩემ თავში ამ ციფრების გადალაგებას და დაესმება წერტილი, ოდესაც რეზულტატებს მივიღებთ, მაგრამ ბოლომდე არ დაესმება, სანამ 16 აგვისტოს ჩვენ უშუალოდ არ ჩავიბარებთ ოლიმპიადას, რაზეც იყო ჩამოსული ბატონი ფრიმანი, აი თქვენ კითხვას რო უპასუხოთ. ხო, აი ეგ თემას შეამოწმა ბათუმი, როგორც ოლიმპიადის ჩვენი ფედერაციის მიერ განაცხადი არის 2018 წელზე. სხვათაშორის კითხვას არ დასმულა იმაზე, რომ ყველა მოჭადრაკე იცხოვრებს თუ არ იცხოვრებს ხუთვარსკვლავიან სასტუმროებში, ვინაიდან შეხედა რა განვითარების ტემპებს, რომელიც დღეს ბათუმში არის, ყოველგვარი ასე ვთქვათ კითხვების გარეშე დარწმუნებული ვარ, რომ ეს მოხდება. ეს მთავარი მომენტი იყო. ერთადერთი, რაზეც მან აქცენტი გააკეთა, ეს არის სათამაშო დარბაზის დღესდღეობით უქონლობა, მაგრამ მოგეხსენებათ, რომ ბატონ არჩილ ხაბაძესთან შეხვედრის მერე და ბატონ ლევან ყიფიანთან ერთად ჰქონდა ჩვენ ეს შეხვედრა, იქ ამ თემაზე იყო საუბარი. ბათუმი იმდენად კარგად ვითარდება და იმდენად სერიოზულად ბიზნეს მიმართულებით, რომ თავისთავად ბევრი ექსპო უნდა ჩატარდეს ბათუმში. სადაც ამდენ სასტუმროზე არ არის პრობლემა, დარბაზი ამდენი სასტუმრო გააკეთა და იმას თუ ერთი დარბაზი არ ექნება, უბრალოდ თვითონ ქალაქი ვერ განვითარდება და ამიტომ მოთხოვნაც რომ არიყოს საჭადრაკო ოლიმპიადის, ეს ბათუმს ავტომატურად ერგება და ავტომატურად მოხდება. ისეთი ფორუმია, რომელიც კიდევ ერთხელ საერთო სოფლიოს ყურადღების ცენტრში გვაქცევს და აქედან გამომდინარე რომ მაგის ჩვენ გვაქვს ჩვენი აი მე გიას მივცა ამის საშუალებას, რომ ჩამოთვალოს 12 პუნქტი შეიძლება ვერ დაასახელოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მთავარი მნიშვნელობა რატო უნდა მოხდეს ბათუმში. პირველ რიგში მე მინდა მართლაც მადლობა გადაუხადო სპორტის სამინისტროს თავრობას, რომელმაც სპეციალური პროგრამა გააკეთა ოლიმპიადის დადებისათვის. თავრობის დადგენილებით ეს გადაწყდა. მას შემდეგ ჩვენ დავიწყეთ ინტენსიური მუშაობა, დამზადდა ფილმი საქართველოზე, 10-წუთიანი ფილმი, რომელიც არამარტო ჭადრაკის კუთხით იქნება პოპულარული, ეს არის ძალიან საქართველოს პოპულარიზაცია, რადგანაც ყველა კუთხე არის ამ ფილმში ასახული. აქცენტი გაკეთებულია ბათუმზე, როგორც მასმინძელ ქალაქზე. ამის გარდა გაკეთებული გვაქვს რაღაც სასაჩუქრე ჩანთები, რომელიც ყველა 191-ვე ფედერაციას გადაეცემა. ეს არის თვითონ ჩანთა, რომელსაც იქნება სიმბოლიკა, ოლიმპიადის მაისურის სიმბოლიკა იქნება. სპეციალურად საჭადრაკო პაიკს ყველაზე კარგ ფიგურას ჩავოცვით ქართული ჩოხა. ჩავოცვით ქართული ჩოხა, რადგანაც ეს არის ჩვენთვის ეროვნული სიამაყე. არის სპეციალური გვინო ქართული, რომელსაც ოლიმპიადა. ანუ ატრიბუტიკა სულ აქვს თამაშების. კი, სულ თამაშების და ქართული ქვევრი, რომელსაც აწერია, რომ აქ დაყენებული ღვინო არის იუნესკოს მიერ დაცული და ეს მინდა ყველამ გაიგოს მთელ მსოფლიოში და ეს დისკი, რომელსაც იქნება ქართული ფილმი ჩაწერილი. ჩვენ გვაქვს 13-ში სპეციალური მიღება ტრომსოში, საქართველოს დღე იქნება ეგ, 13-ში მიღება გვაქვს, ყველა ამ ფედერაციებს უმასპინძლებთ, გადავცემთ საჩუქრე. და ბატონო გია, ვიცით, რომ მრავალწლიანი პარტნიორობა აკავშირებს ჭადრაკის ფედერაციას სოკართან. ახლა აღნიშნეთ დასაწყისში საუბრისა, რომ საქართველოს ბანკთან შედგა ესეთი მემორანდუმი. რა ვიცი, ალბათ შედეგებიდან და ავტორიტეტიდან გამომდინარე, ესეთი ხარდამჭერების და სპონსორების ნაკლებობას არ უჩივი ჭადრაკის ფედერაცია. რა თქმა უნდა, ჩვენთვის მთავარი ამოცანა ეს იყო, რომ საქართველოს ჭადრაკის ფედერაცია განხთარიყო სპორტული ბრენდი, რომელთან ურთიერთობაც, ვთქვათ, ესეთ კომპანიებს არის საინტერესო და მართლაც 8 წლიანი თანამშრომლობა გვაქვს ოგარენერჯი ჯორჯიასთან და ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ღონისძიების გენერალური სპონსორები არიან ისინი. აგრეთვე მინდა მადლობა გადავხადო შატო მუხრანის კომპანიას, რომელმაც აი ქართული ღვინო, ესე ვთქვათ, გვიფეშქაშა, რომელთაც უნდა გამართოს ქართული დღეები პრომსოში. უკვე იქ არის, ხო? უკვე კი, უკვე ოსლოში არის. ოსლო დღეს ვესაუბრე გადამზდა კომპანიას, უკვე ოსლოშია და მიემართება პრომსოსკენ. მე ვფიქრობ, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, ოლიმპიადის მოგება, რადგანაც იქ 191 ქვეყანა ღებულობს კენჭისყაში მონაწილეობას და აქედან ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ევროპელი ქვეყნებიც იყვნენ მონაწილეობას და პირველი მნიშვნელოვანი გამოსთა გვალის 11 ოქტომბერს, როდესაც ბატონი ზურაბის არჩევნები იქნება. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, ბატონო ზურაბო, გააკეთა ყველაფერი, რაც ამ ეტაპზე საჭირო იყო და მე ჩვენ ძალიან ოპტიმისტურად ვართ განწყობილი, მე მინდა მას წარმატება უსურვო. და ფიქრობ, რომ პირველი გამარჯვების შემდეგ მეორე გამარჯვება აღარ გაგვიჭირდება 13 ოქტომბერს, 13 აგვისტოს, როცა იქნება ოლიმპიადის კენჭისყრა. სპორტშორის თითქმის ყველაფერი ერთმანეთთან გადაჭრულია და მეც მინდა ორი სიტყვა თქვა. საქართველოს ბანკზე ნამდვილად ძალიან სერიოზულ მემორანდუმს მოვაწერეთ ხელი ბატონ არჩილთან ერთად გასწრიში სიუჟეტი სიტყვა ამის შესახებ. მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი კამპანიის ყველაზე მნიშვნელოვანი დღე იყო და ესეც ვახსენე, რომ როდესაც ასეთი მემორანდუმი
ფორმდება, ეს არის გარანტია იმისა, რომ ჩემ პრეზიდენტობის შემთხვევაში 4 წელი ევროპას, ევროპის საჯარო კავშირს ეყოლება გარანტირებული სპონსორი ზუსტად იმ დარგში, მთავარ დარგში, რაც ქვია ჭადრაკი, როგორც საგანმანათლებლო პროდუქტის შეტანა. ეს სამშობლოს არგუმენტი იქნება მეგონი, რომ ეს იქნება და ამიტომ ჩემი მადლიერების გრძნობას არ აქვს საზღვარი ამ შემთხვევაში და დანარჩენი გიამსვარო თქო. ყველაფერი არ დამოკიდებული და ძალიან გადაჭაჭული ერთმანეთზე და ბოლომდე მივალთ რა, ახლა რახან დაიწყეთ, შეჩერების უფლება არ აქვს. საუბრის ბოლოს მინდა უბრალოდ ხაზი გაუსვა მნიშვნელობას, ბატონ ზურაბ თუ გაიმარჯვებს, ამას რა მნიშვნელობა ქვეყნის, ალბათ ამაზე ცოტა მერე ვისაუბრო. ანუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ამის გადაფასება უბრალოდ შეუძლებელია ამ ფაქტის. ასე რომ წარმატებებს გისურვებთ, ბატონ ზურაბ, ბატონ გია, პირველ რიგში ახლა ტრანსოში ჩვენს მოჭადრაკეს წარმატებას უსურვებთ, ჩვენ გააცებს ამ დღეს სამი დავასრულებთ და მომავალში ალბათ კიდევ შევხვდები ჩვენ ერთმანეთს, მაგრამ ძალიან საინტერესო თემები გვაქვს, გვექნება სასაუბროთ. რაც შეეხება ჩვენი გააცების მეორე ნაწილს, საჩხერის ჩიხურას დირექტორი ბერიკა შუკაკიძე და საჩხერის ჩიხურას ფეხბურთელი თორნიკე მუმლაძე იქნებიან ჩვენი სტუმრები და მათთან ერთად ვისაუბრებთ, გავიხსენებთ გასულ შეხვედრას და ვისაუბრებთ მომავალი მატჩების შესახებ. გვეყურებთ სპორტTime-ს და გააცემს მეორე ნაწილში ვისაუბრებთ ქართული ფეხბურთის შესახებ და ნუ სასიამოვნო გამონაკლისია ამჯერად და სასიამოვნო თემა შევეხებით. საჩხერის ჩიხურა მოახერხა თურქეთის ერთ-ერთი ყველაზე ამბიციური უსაფრთხოში და კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ ეს ყველაფერი თუ როგორ მოხდა. ნახოთ რეპორტაჟი და მე წარმოვიდგენთ უკვე ჩვენი გააცემის მეორე ნაწილის სტუმრებს. შეხვედრა როგორც მოსალოდნელი იყო დაძაბულ ორთაბრძოლაში წარიმართა და მისი ძირითადი დრო ფრედ 0-0 დასრულდა ისევე როგორც ბურსაში მატჩში რამდენიმე მომენტია გამოსაყოფი ჩიხურას თავდადება და უშეცდომო თამაში დაცვაში გულშემატკივარის ფაქტორი გამოუცდელობა და ახალგაზრდა ფეხბურთელის არასპორტული საქციელი მივყვეთ ყველაფერს საკუთარი თანმიმდევრობით ძირითადი დრო მხოლოდ ნახევარ მომენტების სიმრავლითა და გუნდების დაცვის უშეცდომო თამაშით გამოირჩეოდა. მეორე ტაიმში მასპინძლებმა იგრძნეს, რომ მათ შეეძლოთ გაცილებით გამოცდილი და ფინანსურად ძლიერი ბურსას დამარცხება და მეტოქის კარს მწვავედ შეუტიეს, თუმცა გოლი არ გადიოდა. არც ერთი წუთი არ ყოფილა ესეთი სიტუაცია გუნდში, ყველამ იცოდა რა აუცილებლად უნდა ეთამაშა 90 წუთი, 120 წუთი და პენალტიებს ზათ იყო გუნდი. დამატებით დროშიც უკეთ მასპინძლები ჩიხურას ფეხბურთელები გამოიყურებოდნენ, თუმცა გოლი მაინც არ გასულა. მატჩის შემდგომ 11-მეტრიანების სერია კი ჩიხურას კაპიტანმა დავით ოდიკაძემ გახსნა. დარწმუნებული ვიყავი აი 100%-ით, რომ პენალტიებში თან ვარჯიშობდით მაქსიც. ვარჯიშობდა პენალტიებში და აი ზუსტად ვიცოდი რომ მოვიგებდით. მაყურებელთა გამაყურებელი სტუენის თანხლებით კი ნერვებმა თურქ ფეხბურთელებს უმტკუნა და მათ ორჯერ არაზუსტად დაარტყეს, რითაც ქართულმა გუნდმა კიდე უფრო დიდი უპირატესობა მოიპოვა. ჩვენ მიზანი იყო მიგვიყვანა 15 მეტრიანამდე ეს თამაში და მადლობა ღმერთს მივიყვანეთ და ის წყალობით დავამარცხეთ რა. და ერთს ვიტყვი რა და ყოველთვის ვიტყვი ამას. დღეს საჩხერის ჩიხურამ დაწერა ისტორია და ქართულმა ფეხბურთმა. გადამწყვეტი პენალტი კი ზუსტად საჩხერელთა ახალგაზრდა ფეხბურთელმა თორნიკე მუმლაძემ შეასრულა, რომელმაც სიხარულის გამოხატვისას fair play-ის პრინციპი დაარღვია. საჩხერელი ფეხბურთელის მისამართი თურქი გულშემატკივრის სექტორიდან სხვადასხვა ნივთების როლა მას შემდეგ დაიწყა, სადაც მუმლაძემ გამარჯვება მათ წინ უხამსი ჟესტით აღნიშნა. დაძაბულმა ატმოსფეროს ტრიბუნებიდან საპრესკონფერენციო დარბაზში გადაინაცვლა, სადაც წაგებით გაღიზიანება ჯერ ბურსას მთავარმა მწვრთნელმა შენოლ გიუნეშმა გამოთქვა. შემდეგ შელაპარაკება ხელჩართულ ჩხუბში უკვე ქართულ და თურქ ჟურნალისტებში გადაიზარდა. ამ დონეს გუნდთან ნამდვილად არ მითამაშია და რა ვიცი, ბურსა ჩვენ კი არა, საქართველოსი ტოტენჰემ ჰეტას თუ არ ჩავთით, ერთ-ერთი უძლიერესი გუნდია, ვინც ჩამოსულა და ბედნიერები ვართ, რომ ასეთ გუნდთან მოვახერხეთ და გავედით შემდეგ ეტაპზე. გულშემატკივრების ჩათვლით ყველამ მაქსიმუმი გავაკეთეთ და ამა შედეგი გამოიღო და დამოუკიდებლად ქართველ ხალხს ეს წარმატება ალბათ ჩვენთვის ქართველებისთვის ბურსასპორი არ არის ალბათ რიგითი გუნდი. ჩემი აზრით ამსახურებულად გავიმარჯვებთ.
ჩიხურამ კი ერთ-ერთი საუკეთესო თურქული გუნდი გამოთიშა ასპარეზობას. ახლა საჩხერელი ფეხბურთელები უკვე ბაქოს ნეფჩისათვის მოემზადებიან. ზოდით ეს გუნდი იქნება ჩიხურას მეტოქე მესამე საკვალიფიკაციო ეტაპზე. ფიქრობ, მაქვს ნანახი ამ გუნდის თამაში, უშუალოდ ჩვენ ვეთამაშეთ ორი თამაში იქ შეკრებაზე. ძალიან კარგი გუნდია და ამ გუნდზე ნაკლები შეტევითი პოტენციალი არ აქვს. საჩხერის ჩიხურა კი ერთადერთი ქართული კლუბია, რომელიც ევროთასებზე ასპარეზობას აგრძელებს. 31 ივლისს საჩხერელი ფეხბურთელები მესამე საკვალიფიკაციო ეტაპის შეხვედრას უკვე ბაქოში გამართავენ. კიდევ ერთხელ გაგახსენეთ ის თუ როგორ მოახერხა ჩიხურა, მოდი თქვა ისტორიული გამარჯვება, ვინაიდან ნუ არავინ არადოდა თავიდა რომ ბურსასპორტთან შეძლებდა საჩხერის გუნდი წარმატების მოპოვებას. ჩვენი გადაცემის სტუმრებს წარმოგიდგენთ საფეხბურთო კლუბ საჩხერის ჩიხურას დირექტორი ბერიკა შუკაკიძე და საჩხერის ჩიხურას ფეხბურთელი თორნიკე მუმლაძე, რომელმაც ძალიან დიდი სიხარული მოგვიტანა, მაგრამ მე გახთა ესეთი მითქვა მოთქვის, ნუ ესეთ რაღაცები ფეხბურთში ხდება და რა ვიცი, მოდით პირველ რიგში ბერიკა დავიწყოთ თქვენით. როგორ მივიდა გუნდი ამ წარმატებამდე? პრინციპში მართლაც არელოდა ბევრი და ჩვენც ახლა მეც ვცდილობდი მაქსიმალურად ხალხი მოგეყვანა ტრიბუნებზე და ასე შემდეგ. პირველი თამაშიც რო გავიხსენო და ზოგადად როგორ მიხედვით ამ წარმატებამდე, იმიტომ რომ თითქოს უფრო სახელოვანი გუნდები ჩვენი, თითქოს კი არა და უფრო სახელოვანი თქვა დინამო, მე ვთვლი რომ ნაკლებ მეტოქესთან ეს უნდა ითქვას, რომ ნაკლებ მეტოქესთან დაამარცხა ეს გუნდი. პირველ რიგში მე მინდა დიდი მადლობა მოუხადო, გადაგვხადო მედია საშუალებებს ყველას, ვინც იქ საკონფერენციო დარბაზში იყვნენ, თქვენ პირადად რუსთავიორს, ყველა მანს, ვინც ასე ვთქვათ შეეცადა რომ მაყურებლის მაქსიმალური რაოდენობა მოსულიყო და ასევე მინდა მაყურებლებს დიდი მადლობა გადაგვხადო 13000 გულშემატკივარი ბოლო საქართველოს სტადიონზე რომ ხსოვს. გორიზდილას ჰქონდა ესეთ შედეგი გასულწელს. გუნდი მივიდა მიზან მიმართულად ამ შედეგამდე. იცით რომ ჩვენ გვყავს მწვრთნელი, რომელიც 8 წელია უკვე გუნდში მუშაობს. გამორჩეული ნიშანთვისება ჩვენი გუნდისა, ეს არის ის რომ გუნდის ადმინისტრაციიდან ვერც ერთი თანამშრომელი ვერ ჩაერევა ბატონიცოსოს ნებისმიერ გადაწყვეტილებაში. მას შეუძლია მას სრულისამებრ დააყენოს შემადგენლობა და ის ადგებს ბოლომდე შედეგზე პასუხს. დანარჩენი ვთქვათ ადმინისტრაციის თანამშრომლები ჩვენ მობილიზებული ვართ რომ მაქსიმალურად შევუწყოთ მას ხელი რომ გუნდთან იმუშაოს. ეს ხა იდეალური პირობებია უსტერის პირდაპირ თქვათ. და შედეგიც შედეგამდე დაკამდით. თქვენ იცით რომ საჩხერის ჩიხურა არის ერთ-ერთი ყველაზე დაბალ ბიუჯეტიანი გუნდი. საჩხერის ჩიხურას არ აქვს ასე თქო ეგეწოდებული გრძელი სკამი, ჩვენ გვყავს მხოლოდ რამოდენიმე ესე თქო ღირსეულად რომ შეცვალოს ძირითად ფეხბურთელი, სრულფასოვანი შემცველი არ გვყავს და მიუხედავად ამისა გუნდი არის ძალიან შეკრული და მეგობრული. ნებისმიერ ფეხბურთელს ვისაც არ მოკითხო დღეს საქართველოში, გეტყვით რომ საჩხერის ჩიხურა ეს არის მეგობრული გუნდი. ფედერაციაში ამასთან აღნიშნავდნენ ამას, აჩი არველაძეს და ნიკო საჩხერიძეს ვესაუბრებოდი. მთელი დღის განმავლობაში ბიჭები ერთად არიან, ხუმრობენ ერთმანეთში, იცით ალბათ თქვენ დიმარგესლებათ ხა თქვენ ფეხბურთელების ენა. განსაკუთრებით როდესაც გუნდში ყავს დავით ოდიკაძე. მაგრამ ეს არის ძალიან მიღებული ფორმა განტვირთვის ერთ-ერთი საშუალება გუნდში. ასეთი მეგობრული ატმოსფერო მე შემიძლია ვთქვა რომ ძალიან ბევრი გუნდი ვერ დაიკვეხნეს ამას. მოდი პირველი თამაში მოგვიყვევით, იქ რა ხდებოდა? ჩვენ ნახეთ, ვისაც ჰქონდა საშუალება უყურეთ ინტერნეტში, ნახეთ როგორი თამაშის ბიჭებმა მეკარემ და ტრიბუნებზე რა ხდებოდა, ესეც ნახეთ. როგორც ირკვევა, იქ რაღაც დაძაბული ფონი იყო, რომელმაც მე დაღი დაასვა მეორე თამაშის ცვლილებას, რომელიც თქვენი გადაწყვეტილებით თქვა ფართოდ არ გაშუქდა ქართულ მედიაში, რომ არ გაღიზიანებულიყო და არ დაძაბულიყო სიტუაცია ზედმეტად. ესეა თუ არა? კი, კი, ნამდვილად ესეა. იმდენად გულთფილი დახვედრა მოგვიწყო ბურსას ხელმძღვანელობამ, ჩვენგან ვერ წარმოვიდგენდით ამას, რომ იტყვენ თან გადავყვენ. თამაშამდე მოგვატარეს ქალაქი, პატივისცემა ეს რა ვიცი, ხეს სტუმართმოყვარება მე გამავოცა ბურსასპორტის ხელმძღვანელობისამ. რაც შეეხება მატჩს, მოხდა ისეთი რამოდენიმე დეტალი, რომელიც ამ შემდეგ ამ ასე ვთქვათ, ამ სტუმარ მასმენძლობის შემდგომ ვეღარ ვიკადრეთ რომ გვეხსენებია, მაგრამ რახან მე შემდგომ მათმა მწვრთნელმა ჩვენ აქ ბრალი დაგდო. ამის გამო მე იძულებულიყავ მე ინფორმაცია, ეს ინფორმაცია გამეკეთება. პირველი თამაშის წინ როგორ შეიძლება რომ ძველი ბურთით გავარჯიშო? თამაშის წინ რამოდენიმე ნახევარსაათად ადრე უნდა ივარჯიშო იმ ბურთით, რომელიც ბურთას თამაშო. ჩვენ მოგვიტანეს სხვა ბურთები. პრესკონფერენციის შემდგომ, პირველ დღეს პრესკონფერენციაზე 50 წუთი ალოდინეს სოსოფროიძე, მაშინ როდესაც შენ ლგუნეში მოუწია სულ 7 წუთი ლოდინი და ეს ჩაგვითვალა, ასე ვთქვათ, ცუდ სტუმართმოყვარეობაში.
რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო თორნიკეს და იმ ფეხბურთელების მიმართ, რომლებიც ასე ვთქვათ, მოედნის მიღმა ხურდებიან. ჩვენს ერთ-ერთ ექიმს 12 ლირა შეაგროვა, 12 მონეტა. ესროლეს. კი, ესროლეს 12 მონეტა. Ну, სანთებელა და ასე სხვა საგნები, ჩვენ ეს არ მოგიგროვებია და არ მიგვიტანია საჭთან, იმიტომ რომ ჩავთვალეთ, რომ ხელმძღვანელობა ასე კარტფილად მოგვეპყრო და ჩვენ რაღაც რამოდენიმე ვაიგულშემატკივარის გამო არ გვინდოდა, რომ მათ ჩვენ პრობლემა შექმნოდათ. ეს ჩვენ არც ერთი ეს ფაქტი არ დაგვიფიქსირებია და მას შემდეგ რაც შენელ გუნეშმა დაგვიწუნა ქართველებს ის რაც რითაც ჩვენ ყველაზე მეტად ვამაყობთ ეს აგებულის გაღიზიანება იყო მაგრამ მან დროსაც თავშეკავებულო მართლა ეგეთი დონის ეს ამ დონის ეს ხა ეს რო ყოფილიყო თქვა რაღაც რა ვიცი ალბანეთის რომელიმე მეორე დივიზიონის გუნდის მწვრთნელი არ ვიტყოდი თქო ეს არის მწვრთნელი რომელსაც მესამე ადგილი აქვს ოფლე ჩემპიონატზე აღებული მე უბრალოდ ეს ჟურნალისტებს ახლა თქვენი ჟურნალისტებიც იქნებიან და იყვნენ საქმე ალბათ უნდა ყოფილიყო მანამდე ეს ყველაფერი ნათქვამი რომ რაღაც მე ახსნას მე არ ვამბობ ახლა თორნიკესთან გადავიდეთ თორნიკე შენი ემოციები აბსოლუტურად გასაგებია თუმცა რა თქმა უნდა ჯობდა რომ ეს არ მომختارიყო რა ვიცი შენ როგორ შეაფასებ თვითონ მოდი 11 მეტრიანის გაიხსენეთ ჯერ არ არის ადვილი მაგ დროს 11 მეტრიანის ძარტყმა ბურთან მისვლა ბოლო მომენტში ამდენი გულშემატკივარი და ამდენი რამ იდოს ასორზე და მიყევი თანამდებობი თუ გაქვს რამე საქმელი მოგის ნუ მასალები პირველ რიგში რა შეეხება ამ ემოციებს პირველ თამაში თურქეთშივე დაიწყეს მაყურებლებს თავიდან მატჩის დაწყებისთანავე ცდილობდნენ ჩვენს მდგომარეობიდან გამოყვანას და ყავი რაღაც ისეთი ჯესტებით მანიპულირებდნენ რომ ჩვენ დაგვიგო მეორე ტაიმში რომელიც ფეხბურთელისთვის გამოყოფილ ადგილიდან გასახურებლად იქ ვერ მივდიოდით ფაქტიურად. ერთ-ერთი ორჯერ ზაჟი გაგები და რაღაც ის. დიახ. როგორც განსხვავებული კომპონენტები მოხდა თავში და ვერ გავხურდით ის შემდეგ და ეს უკვე თბილისშიდაც მეორე გამეორებით მატჩი იგივე საკეთებდნენ მაინც არ ერიდებოდნენ და თავიდანვე დაიწყეს რაღაც ჯესტებით ჩვენი გაღიზიანება და შემდეგ მოხდა ის რაც მოხდა მაგრამ ეს არ არის გასამართლებელი საბუთი რა თქმა უნდა და შემდეგ ისეთ ემოციებში დასახარული იყო იმ დროს ვეღარ შევიყავ უბრალოდ თავი და მოხდა ეს რაც მოხდა და შემდეგ უკვე თამაშს მე როცა დავწნარდი და მივხვდი რაც მოხდა არ იყო სასიამოვნო და ამას და არ გამოჩნდა და თამაშს მე გასახდელისებია და მოვიბოდი შეკიდეთდი ყველასთან და ეხლაც მინდა რომ ბოდიში გამაცხდეთ საქართველოს წინაშე და ჩვენ მოყოლებით წინაშე და იგივეს ნამდვილად აღარ გავაკეთებდი ცივგონებაზე დავფიქრდი ეხლა იგივეს ნამდვილად აღარ გავაკეთებდი და კარგი, ეხლა მე მაინტერესებს უკვე არამედ თორნიკე ძალიან ზედმეტად დავძაბო ამას, უკვე სათამაშო ასპექტებზე გადავიდეთ და რა ელის თქვა ჩვენს ფეხბურთელს, რომელიც გჭირდება აშკარად, ხო, მოედანზე დისკვალიფიკაცია თუ ემუქრება, ან რამე გადაწყვეტილების მოლოდინში ვარ თუ რაღაც ერილები, როგორც ხდება პროცედურები, როგორ მიმდინარეობს. კი, თორნიკე სხვათაშორის ძალიან ეს ჩემი შეფასება არ არის სამწუხაროდ არის შეფასებაც არის ძალიან შეუძლია გამწვავება თამაშის, მაშინ როდესაც გუნდს ყველაზე მეტად ჭირდება, ეს მან შესანიშნავად მოახერხა ტურნოვოს მატჩის დროს იქ და ერთ რამეს ბოდიშ შეგაცვადნებ ეხა მაგ დროს როცა უშვე ფეხბურთელს 11 მეტრიანის დასარტყმელად ეს ხო დაან დიდი ნდობა გამოუცხა და თქვა კი მცველმა მიიღო ესეთი გადაწყვეტილება მასთან ვინც მივიდა პირადად ფეხბურთელი და უთხრა რომ მე მზად ვარ რომ პენალი დავარტყა 11 მეტრიან თორნიკე მივიდა მცუნდა და უთხრა მე დავარტყო 11 მეტრიანს. ამის შემდგომ იყო კი, ამის შემდგომ მე მახსოვს მოლოდინი ჩემპიონთა ლიგის ფინალზე შემთხვევაზე ხელია უკრაინ შეტყვის და არ დავარტყა 11 მეტრიანს და უთხრა. კი, ეს არის ფეხბურთელის გადაწყვეტილება, ვინც ფსიქოლოგიურად მზად არის რომ დაარტყას თორნიკე ნახეთ კიდევაც როგორ ცივი გონებით, როგორ მივიდა გაწონასწორებული და შესანიშნავად შეესრულა იდეალურად შეესრულა. ყველა ჩვენი პენალტი ყო იდეალურად შესრულებული. მე ისე თქვა მე მინდოდა თავიდან რომ მინიშნა რომ ჩვენ მივწერეთ მობუდიშების წერილი, ოფიციალურად მიმართეთ ბურთულებას, თქვენს წერილი, ასევე ცალკე წერილი გავუგზავნეთ მათ ფანებს. და უკავშირდი მე მათ დირექტორს, რომ გაარცელოს ეს ბურსას ფანებში, რომ ეს იყო რაღაც განაჭარბებული ემოციის გავლენის ქვეშ იყო ახალგაზრდა ყმაწვილი კაცი. თურქეთის კლუბების გულშემატკივრისთვის. ჩვენ მომივიწეთ. ხო, ეს ჩვენი საკითხია თორე ახლა. იქ ახსნა განმარტება იმათთვის, ვაგის გაკეთება. იქ ძალიან ცუდი რაღაცები მომხდარა ჩვენ გვახსოვს ხო იგივე ლიცთან ეს პრობლემები და ასე შემდეგ რა ჩვენ მე მაინც ვფიქრობ რომ ჩვენ ქვეყანას წარმოვადგენთ პირველ რიგში და ამიტომ ჩვენ უნდა მოვიქცეთ ისე როგორც ჩვენ ქვეყანას ეკადრება და კიდევ ერთხელ ვამბობ ჩემთვის მე პირიქით ვაწყნარებდი ჯერ ფეხბურთელებს იბრაჰიმი მე გავიყვანე სტადიონიდან მათი კაპიტანი
შემდგომი. Მე ვაწმინდი მათ გაგდებულ ფეხბურთელსაც და ვესაუბრებოდი იმას, მაგრამ წყობიდან გამომიყვანა შენ გიუნიშის მიერ დაწუნებულობა ჩვენმა სტუმართმოყვარეობამ. Დიმა, აქ ტელევიზიაში არ მინდა ამის თქვა, მაგრამ მათი კლუბი იმის გამო რომ რამაზანი ქონდათ. მე მიუტანე მაქსიმალურად დიდი რაოდენობით საკვები. Тапли, ну, да, უკაცრავად ამ გამოთქვით და კვილი ჭირებიც კი მიუტანეთ გაზაფხულში. ესეთი ფაქტი UEFA-ს დელეგატებად. მე ესეთი რამე არ მინახავს არსად. და ამის შემდგომ, როდესაც გიწუნებს თუმართმოყოლებას, მეც გამოვიდი წყობიდან. იცი რა შეა საქმე? გაგძელება მაყველაფრის რა. რაც მოხდა საპრეს კონფერენციო დარბაზში. ანუ მოთხოვნა რომ თარგმნოთ ჩვენ ენაზე, როცა ინგლისური ენა. ამას გეტყვით, ეს პრობლემა რაში იყო რომ ჩვენი თარჯიმანი იმის იყო ჩვენ და მათ პრეზიდენტები. კოლეგები ვერავინ ვერ მოშეძერით დღეს მონაწილე ამ ცდილს რომ მოგვეყანა თქვა და მოეყოლა თვითონ და თქვენ იცი დეტალურად და მოდი თქვენ გითხარით. ხო ჩემ გამოსვლის შემდგომ ასე ვთქვა დაიწყო ეს საურზაური. ჩვენ ეს თარჯიმანი იყო პრეზიდენტებთან იცით VIP ლოჟა სადაც არის ადგილი. იქედან ეს არის საკონფერენციო დარბაზი რომ სულეთ მოპირდაპირე მხარეს. ისეთი არეულობა იყო სტადიონზე რომ ეს თარჯიმანი დროზე ვერ გადმოიყვანეს იქეთ. პოლიციას ჩახერგილი ჰქონდა იმიტომ რომ იცით რომ ამ პრესი ლოჟის თავზე 21 და 22 სექტორია, სადაც ბურსას ფანები იყვნენ. ამიტომ ეს პოლიციას ჰქონდა მაქსიმალურად გადაკეტილი. ეხა ეს თარჯიმანი აქამდე ვერ მოვიდა. მე მივედი შენ გიუნიშთან და პირადად ბოდიში მოუხადე რომ მე ვთარგმნი მეთქი ინგლისურ ენაზე, ანუ მისი პრესატაშე თარგმნი და ინგლისურ და ინგლისურები იყავით. ინგლისურიდან ქართულ არ მიმიკარა ახლოს. ისეთი გაბრაზებულიყო, როდესაც ხოლში მოდიოდა საკონფერენციო დარბაზისკენ. ისეთი გაცეცხლებულიყო, მე ცახცახებდა. წაგებისგან. ხო, კაი, ფეხბურთი და ამხელოსელია და ხა. კი, მე ბოდიში მოუხადე და უთხარი რომ რახან ეს გურს ეს ვერ მოდის თავის დროზე, მე გავაკეთებ ამის თარგმანს. ძალიან გაღიზიანებულები იყვნენ, რა ვიცი, ხა ფიზიკური შეურაცხყოფა მომაყენეს GDS-ის ჟურნალისტ წონია ინგლისა, თურქული ენა, მე არ ვიცი თურქული ენა. Ну, შემაგინეს მე ახმარ გავიღე ამაზე, იმიტომ რომ მე ვაწყნარებდი ბიჭოს ვეუბნებოდი პროვოკაციაზე მოდიან, დაანებეთ თავი, არაუშავს, მე მოვითვენ ამ შეგინებას როგორმე, ოღონდ ამათ არ შეეხოთ. ჩვენ გოგონას ერთ-ერთი ჟურნალისტი არ ვიცი რომელი ტელეკომპანიის იყო, ხელი კრას. Ну, ეს უკვე ამის მოთმენა უკვე ზოგადად რთულია, ხა мама კაცისთვის რო ეკრათ ხელი კიდევ ვთქვათ არაფერი ისეთ მაგრამ მე შემეხე ხელით ერთი ორჯერ მაგრამ ნუ თქვი რომ არაუშავს დაწნავდეთ ჩვენ თავარი გავაკეთეთ ჩვენ მოუგეთ ამ თამაშს ეს იყო თავარი ეს იყო დიდი თამაში ну კარგი ყოველ შემთხვევაში ძალიან არასასიამოვნო იყო თრიანობაში ყველაფერი ის რაც მოხდა და ეხა მომავალ თამაშებზე მოკლედ ვთქვათ 31-ში გვაქვს პირველი თამაში ბევრი წრის უკვე გულშევატკივარი რომ აი ხა ბურსაზე ძლიერი გუნდი არ არის და ჩვენ რაღაცა უნდა გავიდეთ და ფავორიტები უკვე ჩვენ ვართ. რა ვიცი ეს ცოტა ზუსტი არ აღმოჩნდეს დამღუპელი და ცუდად არ ემაქვედოს ბიჭებზე. არა ჩვენ ფორმა და განწყობა. არა ჩვენ თქვით ეს საფეხბურთო ჟარგონი თქვენს კარგად იცით. გასართელში დავტოვეთ ეს მოგება. თორსტე ეს ვალერი რობანოვსკის ეკუთვნის. და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ გუნდის ადმინისტრაცია, განსაკუთრებით თელთა შტაბი, რომ თითოეულ ფეხბურთელს ვესაუბროთ, რომ ისინი იყვნენ ფსიქოლოგიურად გაწონასწორებულები და დავივიწყოთ ის მოგება. ერთადერთი იმ მოგებიდან რაც ჩვენ უნდა დავიტოვოთ, არის თავის საკუთარ თავში წმენა. იმიტომ რომ ქართულ კლუბებს ჩამოუყალიბდათ ისევე როგორც სამწუხაროდ ნაკრებს წაგებული ფსიქოლოგია, რაც დამღუპელია, როდესაც მოედანზე შედიხარ უკვე დამარცხებული. და ნუ ახლა ფეხბურთი ვისაც უთამაში ეს ძალიან კარგად ეცით რა შეიძლება ზოგადად ეგ სიტუაცია სამწუხაროა და ჩვენ ვეუბნებით ბიჭებს რომ იყონ ფსიქოლოგიურად მომზადებულები, გაწონასწორებულები. ჩვენ ველით მძიმე თამაშს ბაქოში, ამხანაგური თამაში, რაც დაემთხვა, ასე რომ მოსამზადებელ პერიოდზე ერთგვერდ ქალაქში ვიყავით. პირველი თამაში მოუგეთ 3-2. ჩვენ იმდენი შანსი ქონდა მეორე ტაიმში თორნიკეც ხო აი თორნიკეც მინდა როგორ შეაფასებდი აი თორნიკემაც იცის რაც ნეპჩი ვიცით რა გუნდი ასე თუ ისე ვიცით რა გუნდი ხო ორი თამაშით თამაშეთ ერთი მოუგეთ როგორც განაცხადა ბატონმა ბერიკა მეორე ფრედავათ შემაძლებებით იყავით ისენი ზა თქვენც ისინი რამდენი თამაში წააგებდნენ იძახოდნენ ექსპერიმენტულიაო აა სხვა არ ყავდათ იქ ძველი თამაში გვექნება რა თქმა უნდა მაგრამ ჩვენ სხვა რაღაც პლუსები და კოზირები ის ჩვენი პლუსებია ისევ ერთ ფლიან მუშტად თუ შევიყრებთ როგორც ეს წინა ორ გუნთან იყო დარწმუნებული რომ აუცილებლად გავჭირდებით თან ახლა ეს ხო კოლოსალური გამოსილებაა რაღაც გაიარეთ აი ძალიან განსაკუთრებით თურქეთში გასვითი თამაში ალბათ იქ არ ამგონი ეგეთი ამბავი იყოს ტრიბუნებზე ხა ნეფჩის ეგეთი გულშემატკივარი არ გამიგია რომ ყავდეს ხა გურთას მომი ცნობილი იყო ეს დიმა მე რა მინდა რისი თქვა მინდა რომ აი მე და დინამოს დირექტორს საუბრობ თამაზე და როდესაც თამაში მიმდინარეობს, იცი რომ თამაში რაღაც მომენტში მოდუნება ხდება.
დავით ოდიკაძე, გიორგი რეხვიაშვილი, ლიგა ბეჭო, ესენ ყველანი ერთმანეთს შემოუძახებდნენ, რომ მოსვლილება მხელა. კი, აი ამან იმოქმედათ, რომ ახალგაზრდა ლაშა კუჩუხიძის თამაში ვინ მოელოდა, თქვათ ერთი ბურთი არ აქვს დაკარგული. სხვადასხვა წინა ბურსა სპორტში თამაშის დროს არის ყველა სასარგებლო ფეხბურთელი და დასახელებული მოედნის ყველა მონაკვეთში ამყოფი. მაშინ როდესაც გუნდი ჭირდებოდა იყოფნა. მეკარეზე აღარ ლაპარაკობთ პირველთან. მაქსიმ საოცრებები ჩაიდინა. შეთაც იდგა. კარგით. კარგით, წარმატებებს გისურვებთ. თორნიკე წარმატებებს შეჯერ ეხლა იწყება ახალგაზრდა ფეხბურთელი ხარ და რა ვიცი დაველოდოთ ალბათ 31 რიცხვს და ოპტიმიストურად არის გულშემატკივარი განწყობილი. ერთი რამე უკვე შეგვიძლია თამა თქვათ, რომ საკუთარ კედლებში გულშემატკივარი ჩიხურას არ მოაკდება. ეს კარგია, რომ ეს პრეცედენტი უკვე გვაქვს. დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისათვის. ბერიკა, შუკაკიძე, თორნიკე, მუმლაძე იყვნენ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები. წარმატებები საჩხერის ჩიხურას. სპორტTime-ში შეგახსენებთ, რომ სექტემბრამდე გემშვიდობა. სექტემბრიდან ჩვენ კლავერთად ვიქნებით. ნახვამდის.